მოთხრილია ის კაი და დარჩა ცოტა ისე. ეხლა უნდა ამოთხარონ სულ ძირები. ამოთხრილი. ყველაფერი გაფუჭდება ეს ხეები. 300-იანი ხეებია ესენი. ძველთა ძველი ხეები, აქ მეჩეთი ყოფილა ძველთა ძველი ადგილია ეს. სანე ზორი ინავარაძინები დიდი. ნინო. სამასელი ეს ხები კაცუშის ხელი არ მოუკიდია. ეს რაც ხედავთ აქ, ეს მიწა მეჩავყარე, ეს გზა მე გავაკეთე, ეს ხალხისთვის ტრანსპორტები და რაღაც უნდა გამეკეთებინა. ბავშვი დამეკარგა 24 წლის მაგის სახელზე არ გავაკეთებდი. ბაღი იქნებოდა და სავარჯიშო იქნებოდა, ამის გაკეთება მინდოდა. ეს მარტო მე არ გავაფორმე ეს სახელმწიფო მიწა, ეს ანაკლებს მისამეთ, ესენი მოვიდნენ, ისე გააფორმეს. ისე მოვიდნენ, ისე ყაძი არ უკითხიათ სიტყვა, გაუფორმებია და აქ აკეთებენ. იმხელა კორპუს აკეთებენ აქ 30 მეტროიან კორპუს, სამი ანგარი, სამი პაჟარნია. აი აქ ცენტრი, აქ ტურისტული, ყველა ტურისტი აქ მოდის. თუ მეტი დანარჩენი ადგილი არ დარჩა, ყველაფერი გაკეთებულია. დი ბაღანა საკომპლექს მა, ეჟოჟი ძანებს, სხვა მეთოდს ნიხასათეს. ყავუსინი ზეფქვა. ადგილობრივ ხალხს არ შეეკითხეს, ისე აშენებენ სახაზე სამაშველოს. აი როგორც ხედავთ, უახლოეს 30 მეტრში არის თევა, უკვე მოსახლეობა. ვინმე შეეკითხეს, როცა ზუგდელებს ეკითხებიან, ავაშენო ზუგდიჩი, ააშენოს იმ კვადრატმა თუ არა ზუგდიჩი, სასუნო ხუასლავიანი, როცა ეკითხებიან ადგილობრივებს, განაკლებები არ ვიყავით ამის ღირსი, როგორც მინდა შეფისროვეთ, თქვა, ხალხი არის ამ მომხრე თუ არა, ჩავგეტარებინა სოფლისკრება. აქ ამ ადგილზეა საუბარი, თორე ანაკლიაში სახანძო სამაშველო რო უნდა აშენდეს, ამაზე საუბარი ზედმეტია უნდა იყოს. ეს ციტოული ანაკლიელის რა არის ეს ძანძურფასი არ გეთ. აქ არის 400-ოვანი ღე, თქვენ წარმოიდგინეთ, კატლავანი არის ეგერ. რაღაც სულ რაღაც 5-6 მეტროში. ეს ხები ყველა ანწაიცევა, არ მოჭრიან. აქ დრო აშენდება სამ სართულიან და ორ სართულიან შენობა. ეს ყოტოტები ხო მოიჭრება?